მოგესალმებით მეგობრებო, როგორ ხართ? იმედია რომ კარგად ხართ. მინდა რომ სულ კარგად იყოთ და ბედნიერად იყოთ და მშვიდობა იყოს ქვეყანაში. ჩემი ჩართვის მიზეზი გახლავთ ის, რომ მინდა შემოგთავაზოთ ფასდაკლება ერთ-ერთ გულსაბნევზე, რომელიც არის ერთადერთი და მეორე იგივე არ მეორდება. არის ნატურალურ ქვებზე დამზადებული, უძვირფასესი ქვები არის გამოყენებული, კრისტალებით არის გაწყობილი, მაქმანები, მინა, იმედია რომ კარგად ჩანს, დღეს რაღაცომღაც ნისლიანი ამინდი დაემთხვა, ვიდეოს რომ ვიღებ ხოლმე, ვცდილობ რომ მზიანი ამინდი იყოს, რომ განათება ცოტა მეტი არის და უფრო კარგად აღიქვავს კამერა, ანუ ფერებს. მაგრამ არა უშავს რას ვიზამთ. გახსოვთ ალბათ ეს გულსაბნევი. ძალიან დიდი შრომა მაქვს ჩადებული და ვფიქრობ, ეს შრომა გამართლებულია და ძალიან ლამაზი გამოვიდა საბოლოო ჯამში. ეხლა გავიკეთებ. ნუ ამ გულსაბნევის ფასი არის, მე მგონი რომ ლილე მოიპარა კარებთან. ამ გულსაბნევის ფასი არის 155 ლარი, თუმცა ფასდაკლებით ბატონო. აი შენ, აი. მადლობა, როგორ მიყვარს ეს კანფეტი. დახედე ჯერ, დახედე რა არის, რა ხატია, შულო. ლომი. ტელეფონი უჭირავს. ტელეფონი უჭირავს? არ გაბრძანებია. მადლობა, კაი გოგო ხარ. ნუ მოკლედ 155 ლარი ღირს და ფასდაკლებას გავაკეთებ, მოკლედ დამაბნია ლილა. ფასდაკლებას გავაკეთებ და 115 ლარად შემოგთავაზებთ ამ გულსაბნევს. მეგობრებო, ეს ისეთი ფასია, რომ ჩათვალეთ, რომ ძალიან მაგარს, ძალიან საუკეთესო ნივთს, ძვირფასს ყიდულობთ ფაქტიურად საჩუქრის ფასად. არ ვიცი ახლა, იმედია ვინმე ამ ჩემს საუბარს ისე კუდს არ გამოაბავს, მაგრამ რეალურად ასე არის. აქ რაც არის დახარჯული გულს ესენი ნატურალური ქვები, შრომა და დიზაინი, რომელიც ფაქტიურად არსად არ არსებობს და არის ჩემი საავტორო, ნამდვილად ღირს ეს ფასი. დამეთანხმებით ალბათ. აი ესე დავიბნევ ეხლა. მე ძალიან მიყვარს, ძალიან მიყვარს თეთრი პერანგების გალამაზება და გახალისება ესეთი გულსაბნევებით. იმიტომ რომ არის ძალიან ჩემი სტილიც ეგეთი არის, რაღაცა კლასიკური და ამავდროულად პრაქტიკული უნდა იყოს აუცილებლად. თუ კლასიკურია და რაღაცა ესეთი, როგორ გითხრათ, ნემსებზე ვზივარ, ეგრე არ შემიძლია. ძალიან პრაქტიკული უნდა იყოს და ძალიან კომფორტული. აი ესეთი არის. ახლოდანაც მოვიტანე, იმედია რომ კარგად ჩანს, არ ვიცი ეხლა ოთახის განათება რაც არის შუქი, ეს მაქვს მხოლოდ განათებული და რამდენად აღიქვავს კამერა, არ ვიცი, მერე ვნახავ საბოლოო ჯამში ვიდეოს. ნუ მოკლედ ეს არის ფასდაკლებული 115 ლარი ღირს.